დილამშვიდობის მეგობრებო, ახლა ვინც ახლიდან მიყურებთ, პირველად მიყურებთ, არასკროლოთ, იმიტომ რომ აი ასეთ ფორმაში ვარ, არამედ აგიხსნით რატომ ვარ ასეთ ფორმაში და იმასაც გეტყვით, რომ ეს არის ყველაზე დიდი კოზირი, თუ გინდა მოიგო დამპლურ თამაშებში. ახლა მე იმ ხალხს დავამატებ, რომელი ხალხის ჩემი მსმენელია, ასე დავაწერ საბაჭკა, ყველა და შემდეგ დავიწყებ ამის ახსნას, თუ ვინ იგებს დამპლურ თამაშებში. თქვენ ალბათ გაგიგებთ დამპლური თამაშების საკითხები, მეგობრებო, ნებისმიერ სფეროში. დამპლური თამაშები არის ის თამაშები, როდესაც ადამიანი პირში გიცინის და ზურგს უკან გითხრის საფლავს. ხოდა მეგობრებო, როდესაც გამოცდილი სული ამ დედამიწაზე მოდის, ის თავის ყველა იმ მარგალიტებს იხსენებს, რომელი მარგალიტებიც დააგროვა თავის გამოცდილებების ნიადაგზე და სწორედ ამ გამოცდილებების ნიადაგზე დროში კი არ ჩარჩა, აქტუალურ დროში იყენებს მათ. ანუ არის ასეთი თამაში, ერთ-ერთი დამპლური თამაში, რომელი გადის ბოლოს დამკაში, რომელი იგებს თამაშს, რომელი აყირავებს შახს, ან რომელი ხდება სულიწმინდის მფლობელი, მეგობრებო. აი ახლა, მეგობრებო, თქვენ ამ ფორმაში, როდესაც მიყურებთ, ეს რა თქმა უნდა, მოსახლეობის 99.99%-ს არ მოეწონება, რადგან ის უკვე მიაჩვიეს და გარდაქმნეს იმად, რომ შენ უნდა გამოიყურებოდე ასე, ისე, რომ მოეწონო მაყურებელს, მაგრამ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, ყველა ის ადამიანი, რომელიც ამ ჩარჩოებს მოერგო, ის უკვე თამაშს აგებულია. ადამიანი, რომელმაც მიხვდა აი ამ ყველა სისტემის თამაშის დამპლურ თამაშს და რომელიც გავიდა ამ თამაშებიდან, სწორედ ის ადამიანი არის ჯერ კიდევ მოგების კანდიდატი. ახლა მოდი აგიხსნით თუ რატომ არის ეს ჩემი ლუქი ასეთი უცნაური და ასეთი მიუღებელი კაცობრიობისთვის და რომ ის ადამიანი, რომელიც დამპლურ თამაშებში გამოცდილია, ასეთ მახეებზე არ წამოეგება, რომ ადამიანებისთვის შეიცვალოს, რომ ადამიანებისთვის როგორიც ის მოდრიკეს, ისე არ მოდრკეს. და ახლა მე აგიხსნით იმას, თუ როგორ იმარჯვებს ის პერსონა, რომელიც უკვე გამოცდილია სხვა უამრავ გამოცდილ სულებს შორის ბოლოს. თქვენ ალბათ იცით დამპლური თამაშები, როდესაც დახურულ ჯგუფებში, ამა თუ იმ პირზე, რომელიც ამბობს, რომ მე ვარ მხსნელი, ან მე ვარ თამარი, ან მე ვარ ენოქი, ან მე ვარ დავითი, ან მე ვარ გიორგი ბრწყინვალე, ჩუმჩუმელად ზურგს უკან კისკისებს. მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, როგორ შეიძლება ღმერთი ამას გამოვიცნოთ მხოლოდ დაკვირვებით და ჩვენ თუ არ დავაკვირდით და მანამდე დავჩინეთ ამა თუ იმ ადამიანებს და მისი საქციელების მიხედვით ვერ გავიგეთ, თუ რომელში არის მართლაც ღმერთი, მაშინ ჩვენ წაგებული გვაქვს თამაში. ახლა მეგობრებო, მე გეტყვით იმას, როდესაც მე პირველად თქვენს ეთერში ეკრანზე გამოვჩნდი, ეს იყო ძალიან განსხვავებული, ძალიან უცნაური გამოჩენა. მაინტერესებს, რომელს გახსოვთ თქვენგანს, ჩემს მაყურებლისგან, თუ როგორ გამოვჩდი მე პირველად ეკრანზე. მეგობრებო, თუ თქვენ არ გახსოვთ, ან გაინტერესებთ, როგორ გამოვჩდი მე პირველად ეკრანზე, შეგიძლიათ ჩემს YouTube კანალზე ლიკვიდი დოგმა თამარის ლაივზე გადახვიდეთ და სწორედ იქ ნახოთ ჩემი პირველი ვიდეო, თუ როგორ გამოვჩდი მე თქვენს წინაშე ეკრანზე. ჩემი ასეთი გამოჩენა, მეგობრებო, არ იყო არც სულელური და არც გაუაზრებელი. ჩემი ასეთი გამოჩენა იყო, მეგობრებო, სწორედ გამიზნული და გააზრებული. და რატომ, მეგობრებო, ამას თქვენ თუ მიხვდებით, მაშინ თქვენ გაიგებთ ბევრ რამეს, რომელიც დაგეხმარებათ დამპლური თამაშების მოგებაში. რა არის დამპლური თამაშები, მეგობრებო? დამპლური თამაშები არის ყველაფერი ის, რომელიც გაიძულებს, რომ შენი საკუთარი პიროვნებისგან გარდაიქმნა, ანუ მოიდრიკო, ანუ გახდე ისეთი, როგორც სხვა სურს და არა ისეთი, როგორც შენ ხარ. მეგობრებო, თუ შინაგანი ხმა გეუბნებათ ერთ რამეს, რომ აი ახლა თქვენ თუნდაც ხართ საქმიანობაში, სახლის საქმეების და შინაგანი ხმა გეტყვით, მოდი ახლა ჩართე შენ
ლაივი და უთხარი ხალხს ის რაც შენ შინაგანიდან მოდის და შენ ამ შინაგან ხმას დაელაპარაკები და ეთყვი რომ არა იცი რა ეხლა ჯერ მე უნდა ჩავიცვა გამოვიბრანჭო აგერ ლაქამაკ იქ სახეზე არა მაქვს ლამაზად ლუკი უნდა ჯერ გავიკრასკო მე ის ქნა მე ეს ქნა მეგობრებო ეს შინაგანი ხმა დაგტოვებ და წავა მასთან ვისაც ექნება სუფთა და მიმღებელი თავის შინაგანის მიმღებლობა ის არის როგორიც ახარ ისა ხარ და აი ამ სიტყვების გაგონებაზე მეგობრებო თქვენს არ გონდებს ემართებათ ბნედა რა ხდება როგორიც ახარ ისა ხარ ნიშნავს იმას რომ ნებისმიერ წამს ნებისმიერ წუთს სადაც დგახარ და სადაც როგორც გამოიყურები არ უნდა გცვენოდეს ამ მომენტის მეგობრებო სამწუხაროდ საზოგადოება ისე არის მოდრეკილი რომ მათ აქვთ გარკვეული შაბლონები, რომელი შაბლონების მიხედვითაც ისინი საზოგადოებაში გამოჩენას ბედავენ ხოლმე. ხო და სწორედ მეგობრებო, როდესაც სუფთა სული ადამიანთან მივა და ეტყვის, რომ აი ახლა მე მინდა ასეთ მდგომარეობაში შენ განახო ხალხში და შენ ამის შექსხვება გაიხსენეთ თამარ მეფე, როდესაც მას მიადგება მათხოვარი და ითხოვს მისგან დახმარებას თამარ მეფე სანამ აისხავს თავის ჟიჟილ პიპილოებს თუ ზიზილ პიპილოებს და სანამ გამოეწყობა გარეთ როდესაც გავამას დახვდება ის ხელგაწვდილი აღარ ანუ ის აღარ დახვდება კართან და თამარ მეფე სწორედ მაშინ მიხვდება დამპლურ თამაშებში რა არის და სწორედაც აი ამ ზიზილ პიპილოებს რომელმაც დამპლურ თამაშებში მონაწილეობა მიიღო მიუძღვნის იმათ ვინც ეს დამპლური თამაშები გამოიგონა ნემლიშ მაგალითად ეკლესიას სწორედ ამ ზიზილ პიპილოებს რომელმაც ააცილა ღვთის სიტყვას ადამიანი იქნებდა მას რა ჰქონდა სათქმელი და იქნებდა ეს ღმერთი იყო სწორედაც აი ამ დამპლურ თამაშებში თამარ მეფემ უკვე ძალიან კარგად დაიჭირა ის საკითხი რომელიც საკითხიც მეგობრებო თქვენამდე მხოლოდ ახლა მოდის შესაძლებელია გაცნობიერებული სახით მაგრამ გაუცნობიერებლად უკვე დიდი ხანია ამის შესახებ გიყვებიან გაცნობიერებული არის ის როდესაც შენ დაიჭერ ამა თუ იმ საკითხს დამპლურ თამაშებში და ამ დამპლურ თამაშებში შენ თავს გამოცდი და არა სხვას მეგობრებო როდესაც თქვენ თავზე დაიწყებთ მუშაობას აი სწორედ ამ დამპლურ თამაშებში რომელი დამპლური თამაშების შაბლონების მიხედვით დაგიდეს წინ და თქვენ აი ამათ დაამსხვრევთ ამას ქვია სწორედ liquidi dogma რომელიც ჩემი YouTube კანალის სახელია liquidi dogma თამარის ლაივი რატომ თამარის ლაივი მეგობრებო თამარის ლაივი იმიტომ რომ პირველად როდესაც მე თქვენს ეკრანებზე გამოვშდი სწორედ ჩემი სახელის მიხედვით წარვსდექი თქვენ წინაშე და სხვათა შორის ვირტუალური გვირგვინით აი ეს ვირტუალური გვირგვინი მეგობრებო რომელიც ძალიან მაგრად დამევასა ხო თქვენთვის შეიძლება აღმოჩენილიყო დასაცინი წყარო, მაგრამ სწორედაც რომ დამპლურ თამაშებში კარგად გამოწვრთნილი ადამიანი, სწორედ იმ საკითხს მიმართავს, სადაც აქილევსის ქუსლია. და როდესაც აქილევსის ქუსლია, მეგობრებო, აქილევსის ქუსლში უნდა ესროლო და არა ცხვირში. და თუ თქვენ არ იცით აქილევსის ქუსლის სად იმყოფება დღეს, უნდა ეძებოთ. და თუ თქვენ არ იცით საერთოდ არ გაგიგიათ ამ დამპლური თამაშების შესახებ, მაშინ თქვენ ახალი გამოუცდელი სული ხართ, რომელიც უბრალოდ ყველაფერს ისე იღებს, როგორც წინ უდებენ. ხო, აი როგორც სამი დათვის ამბავში ფაფა, რომელსაც ისინი ყოველდღიურად ჭამენ. ხო და მეგობრებო, მოვა ერთი პატარა გოგო, რომელიც სამივე დათვს ამ ფაფას შეუჭამს და უცბად წარსდგებიან ეს დათვები პრობლემის წინაშე და არიციან რა ჭამონ და აბრალებენ ამ პატარა გოგოს რომ მან ყველაფერი შეუჭამა თუმცა მეგობრებო ამ პატარა გოგომ ამ სამ დათვს მხოლოდ ის ასწავლა რომ თქვენ ახლა ფაფაკი აღარ უნდა ჭამოთ თქვენ ახლა სხვა რამეები უნდა ჭამოთო ხო და მეგობრებო დათვი რომელიც გაიგებს ამ საკითხს ის ტრანსფორმირდება რომელიც ვერ გაიგებს ის დარჩება დათვად და კვლავ გააგრძელებს ამ გოგოს დანაშაულებას და სხვათა შორის ზურგს უკან სამარის გათხრას. სამარის გათხრაში მეგობრებო გამოცდენი სულები, გამოწვრთნილი სულები, ხო? ძალიან კარგად სუნავენ ხოლმე. და როდესაც ისინი სუნავენ, ამ დამპლურ თამაშებში უფრო მაგარი დამპლები ხდებიან ხოლმე. და როდესაც დამპლურ თამაშებს წააწყდებიან,
ისე იქცევიან, როგორც მათ გამოცდამ ასწავლა. გამოცდამ რა ასწავლა, მეგობრებო, ამა თუ იმ ადამიანს, არა მხოლოდ ამ დაბადებიდან გარდაცვალების დროში, არამედ დასაბამიდან დღემდე დროში. მაშინ თქვენ გაიგებთ იმას, თუ კი თქვენ დააკვირდებით თქვენს თავს, ვინა ხარ? ისა ვარ, ვინცა ვარ, რომ თქვა, უნდა იცოდე ვინა ხარ. თუ კი შენ იტყვი იმ სიტყვებს გაიმეორებ თუთიყუშივით, როგორც ქრისტემ თქვა და უთხრა არქონტებს ისა ვარ, ვინცა ვარო და განაგდო ისინი თავის თავიდან, მაშინ ეს შენ არ დაგეხმარება. მაგრამ თუ კი შენ გაიმეორებ იმ სიტყვებს, რომელიც ქრისტემ თქვა, ძირეულად გააზრებულად, ისა ვარ, ვინცა ვარ, მაშინ შენ ეს დაგეხმარება არქონტების გაყრაში, მეგობრებო. ვინ არიან არქონტები, ამის შესახებ არაერთხელ ვისაუბრე და შემიძლია კიდევ ერთხელ მოკლედ გითხრათ, ესენი არიან ეჭვები და შიშები, რომელიც ადამიანებში გარე სამყაროდან მიიღებიან. ეჭვები, შიშები და ილუზიები. ილუზიები, რომელშიც გამყოფებენ აქამდე, რომ მოვა ღმერთი და ის გადაგარჩენს, რომ არსებობენ ანგელოზები და არსებობენ ჯოჯოები, არსებობენ ეშმაკები და არსებობენ დაუნახავი უხილავი სულები და ასე შემდეგ, მეგობრებო, ილუზიები, რომლებშიც თქვენ გამყოფებენ, არის ყველა ის ჯოჯო შენს თავში მოქცეული და მოთავსებული. თუ კი შენ ამისგან გათავისუფლება არ შეგიძლია, შენ აუცილებლად დაიჯერებ იმას, რომ გარე სამყარო შენ გეხმარება იმაში, რომ შენ რამე გეშველოს, საბოლოო ჯამში შენ გეშველება ერთი რამ, მიწაში ჩადება და კვლავ მიწად ქცევა. თუ კი შენ თავში არ ჩახვალ, როგორც ქრისტე გასწავლიდა და რომელმა ქრისტემაც, იესო ქრისტემაც, ეს ყველა არქონტი თავისთავიდან განყარა და განკურნა და შემდეგ გასწავლა თუ როგორ უნდა განყარო შენი თავიდან ეს არქონტები, რომელიც გარე სამყაროდან პირდაპირ მნიშვნელობით შენს თავში ცხოვრობენ და ბუდობენ. არ გამოიყენებ და არ მიმართავ ამ გზას, მაშინ შენ იქნები ამ არქონტების დაქვემდებარების ქვეშ და გეგონება, რომ ღმერთი არის სადღაც სხვაგან და არა შენში. როგორც ქრისტემ თქვა, გაიხსენეთ. განა არ იცით, რომ თქვენ ხართ ღმერთები. და თუ შენ ღმერთი ხარ, მითხარი კიდევ რომელ ღმერთს ელოდები, რომ მოვიდეს და გადაგარჩინოს და შენ არ შეგიძლია შენი ღმერთობის გააქტიურება შენს თავში, რადგან ილუზიები, შიშები და ეჭვები შენს თავს ბლოკავს. ბლოკ ეს არის ბლოკი, რომელიც შეიძლება თავზე დაგენარცხოს და დაგამშვრიოს. ხო? დაგშვნას. ბლოკი, რომელიც დაიწუნეს, ლოდი, რომელიც დაიწუნეს, თავში მოექცაო, ხო? ლოდი, რომელიც დაიწუნეს, თავში მოექცა, ეს იმას ნიშნავს, მეგობრებო, რომ ლოდი, რომელსაც დაიწუნებ, შეიძლება მაღლა მოიქცეს და თავზე დაგენარცხოს. ეს ლოდი, მეგობრებო, არის ის ლოდი, როდესაც შენ გალოდინებს იმაზე, რომ ვიღაცა, რაღაცა, ან რაღაცა დრო გადაგარჩენს. დრო ახლა და ამ წამს გეუბნება ქრისტე. და პირდაპირ გეტყვი, გამარჯვებული ვინ არის ამ დამპლურ თამაშებში? გამარჯვებულია ის ამ დამპლურ თამაშებში, რომელმაც თავი იხსნა მანისგან. მამონასგან, მეგობრებო, მამონა არის ფულის ერთეული, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით ჩაჭერილი ყავხარ ამ მატერიალურში და გამონებს. ადამიანი, რომელმაც ფულისგან თავი დააღწია და ის საუბრობს არა ფულის გამო, არა პატივმოყვარეობის გამო, არა სხვა მიზნების გამო, არამედ იმიტომ, რომ სულიწმინდა მას ესაუბრება და სულიწმინდა ეუბნება, რომ მან უნდა გაიტანოს თავის სიტყვა ხალხში, როგორც იესო ქრისტემ გაიტანა, ის ადამიანი თუ კი მოახერხებს მატერიისგან გათავისუფლებას, სრულიად ფულის გარეშე ცხოვრებას და არ იმუშავებს ის ფულის გამო და ფულს ის მოტრიკავს და როდესაც ამდენი შარლატანები და ამდენი მაგები და ამდენი გურუები დგანან და ფულზე ყიდიან თავის შინაგან სხეულს, არა მხოლოდ სხეულს, არამედ სულიერს და მატერიალურს თუ მენტალურს, ისინი ყველა შემთხვევაში წაგებულები დარჩებიან. თუმცა ასეთი ადამიანები, მეგობრებო, ფიქრობენ, რომ ზურგს უკან ჭორაობით სადღაცა რაღაცას გათხრას შეძლებენ იმ ადამიანებისთვის, ვინც უკვე გააღწია ამ ჩარჩოებიდან. ახლა, მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ თუ თქვენ შეძელით და გააღწიეთ ჩარჩოებიდან და გათავისუფლდით სრულიად მატერიალურისგან, რომ თქვენ აღარ მუშაობთ ფულისთვის, არამედ ისა ხართ, ვინცა ხართ, მე მინდა გითხრათ, რომ გილოცავთ, თქვენ ხართ მოგებული, თქვენ ხართ გასული ბოლოში და თქვენ ხართ სინათლეში.
არცაც სხვაგან მეგობრებო სინათლე არ არის გარდა თქვენში. თქვენ თუ მოიპოვეთ თავის უფლება, ისე რომ მატერიასაც კი აჯობეთ, თქვენ ხართ ის, ვინც ახართ. და ამას სხვა მტკიცებულებები აღარ უნდა და ამას სხვა შაბლონების აღება აღარ უნდა, რომ თქვენ მიიგრათ თქვენს თავზე და თქვათ, არა, მე ესე კი არა ვარ, მე ვარ ის, ვინც გარდავქმენი და ვიდაც გარდამქმნეს სხვებმა. მაგალითად, პირდაპირ მნიშვნელობით, ტუჩების დაბერვა, ცხვირის ფორმის შეცვლა, სხვადასხვა ადგილების დაბერვა, სხვადასხვა საკითხების სახეზე მიცხება და ასე შემდეგ ყველა ის სისუსტეა, რომელთაც თქვენ არქონტები გამოქმედებენ. და თუ კი თქვენ ამ არქონტებს აჯობეთ, მეგობრებო, აბსოლუტურად დაირღვევა მთელი ის სისტემა, რომელიც სისტემასაც დღემდე ჩაჭერილი ყავხართ, ამა თუ იმ საკითხებით და ერთი რომ მოგბეზრდებათ, მეორეს იგონებს და მერე მესამეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვითარდებით თქვენ, ვითარდება არქონტიც. ასე რომ მეგობრებო, გაითვალისწინეთ ის ყველაზე დიდი სიბრძნე უბრალოებაშია და თუ კი თქვენ შეგიძლიათ უბრალოება, ეს არის თქვენი კოზირიც, ჯოკერიც და ტუზიც. მოკლედ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, თუ სწრაფად ვისაუბრე, ეს იმიტომ რომ TikTok-ზე მიჩოული, სწრაფად მოაზროვნე ხალხი არ არის ნელსაუბარს მიჩოული, ისე როგორც საუბრობ ხოლმე ნელა თქვენთან და ამიტომ ვცდილობ რომ სწრაფად ვისაუბრო, რამეთუ ეს არის ჰიპნოზის ერთ-ერთი ძალიან დიდი თვისება. და ადამიანები, რომლებიც დაჰიპნოზებულები არიან 99.99%, სწორედ ასეთი საუბარი სჭირდებათ, რომ გაიგონ ჩემგან სიტყვა. სხვა შემთხვევაში ისინი მხოლოდ მოიდრიკებიან, დაეთრგუნებიან და ასკროლავენ. ასე რომ მეგობრებო, ადამიანები, რომელიც თქვენ წინაშე დგანან და ამბობენ, რომ ჯერ სანამ მე მომისმენ ფული უნდა გადამიხადო, ესენი არიან ყველანი წაგებული არქონტები. წაგებული პირები და სულები, რომლებმაც სული მიხიდეს მამონას. და თუ კი ადამიანი წარსდება თქვენს წინაშე და იტყვის, მომისმინეთ, მე გაძლევთ იმას, რაც ღმერთმა მე მომცა, უსასყიდლოდ. ასეთი ადამიანები არიან სწორედ ისინი, ვინც ქრისტეს მსგავსნი არიან, მეგობრებო, და არქონტი ისეთი ძალიან ჭკვიანია, რომ სწორედ ასეთ ადამიანებს დასცინის. სწორედ ასეთ ადამიანებზე ამხედრებს თავის ლეგიონს და თიც გააშვერინებს იმის სიცილით, რომ აი ეს კაცი, რომელიც ამბობს, რომ ქრისტე ვარო, ქრისტე გონია თავი. გაიხსენეთ მეგობრებო, ქრისტემ თქვა ერთი რამ. მე თქვენში ყველაში ვარო, ასე რომ ჩვენ ყველანი ქრისტენი ვართ. ქრისტე ჩვენშია მეგობრებო და ქრისტე ვართ ჩვენ. რამე თუ მან თქვა, მე ვარ თქვენში და როცა წავალ მე თქვენთან და თქვენში ვიქნებიო. ასე რომ მეგობრებო, თუ ვინმე იტყვის, რომ ქრისტე ვარო, ნუ განიკითხავთ მას, რამე თუ ყველანი ჩვენ ქრისტეს ნაწილები ვართ. გაკოცეთ მეგობრებო, ახლა იცოდეთ, რომ ყველაზე დიდი და გამოცდილი სული, რომელიც გავიდა თამაშის ბოლოში, იყო ეს თამარ მეფე. და თუ ვინმე გაიცინებს მასზე, ან ვინმე ესე მოიხსენიებს და თუ კი ვინმე იტყვის, რომ თამარ მეფეს არ აქვს იმის უნარი, რომ მოვიდეს ჩვენთან და გადაგვარჩინოს, მაშინ დაიმახსოვრეთ ჩემგან, რომ ეს ადამიანი არის შარლატანი. რამე თუ მან ვერ დაინახა თამარ მეფის სიდიადე, ან თუ დაინახა შურს და ცდილობს, რომ რამენაირად მაინც მოუთხაროს მიწა. არა მეგობრებო, იცოდეთ, რომ თამარ მეფის სიდიადე მის დაკვირვებებშია. სწორედ თვითონ ამ ადამიანმა თავისი დაკვირვებებით მიაღწია იმას, რომ ყველა არქონტი გაყარა, გარდა ერთისა, მეგობრებო, და ამ ერთის საიდუმლოებას მე შევინახავ. რამე თუ ეს ერთი უნდა დაძლიოს, სანამ გაამხელს თავის თავს. ასე რომ მეგობრებო, ყველამ თავის თავში განმხრას არქონტი და შემდეგ მოიგებს ამას. არა მეგობრებო, სხვისი ძირის მოთხრით არქონტებს ვერ გაყრით. სხვისი ძირის მოთხრით მხოლოდ თქვენ საფლავს გაითხრით. იცით რატომ მეგობრებო, რამე თუ იმან, ვინც დამკაცის ბოლოს გავიდა, თქვა, ისა ვარ, ვინცა ვარ და მე ვარ შენო. და შენ თუ შენ თავს სამარის გაუთხრი, შენ ჩაიდები მიწაში და არა სხვა. დაიმახსოვრეთ ეს მეგობრებო ჩემგან. ისწავლით ბევრ რამეს უსასყიდლოდ. ანი მეკითხა თამარ ფულის გარეშე რას იზამე, მით უმეტეს შვილები გყავს და
საარსებოდ გჭირდება. Ანი, სწორედ ეგ არ ქონტია, რომელიც უნდა დაამარცხოს კაცობრიობამ და ეს კითხვა ძალიან ბევრჯერ დამისვეს და ძალიან ბევრჯერ გავეცი ამაზე პასუხი. უბრალოდ გადახედეთ ჩემს ლაივებს, რომ კიდევ ერთხელ არ დავხარჯო ენერგია და დრო და თუ თქვენ ამ ვიდეოების ნახვა და ამოძებნა დაგეზარებათ, ეს ჩემი ბრალი არ იქნება. თქვენ კითხვა დამისვით, მე ამ კითხვაზე უკვე პასუხი გაცემული მაქვს, ამოძებნეთ უბრალოდ 1300 ვიდეოში. ლიკვიდი დოგმა თამარის ლაივი. ვეცდები რომ აი აქაც განახოთ ჩემი YouTube კანალი, ანუ YouTube პორტალი, მეგობრებო. ეხლა მე ამოვძებნი სად მაქვს ეს დასკრინშოტებული. და თუ მაქვს სადმე დასკრინშოტებული, განახებთ თუ როგორ მოხვდეთ ჩემს YouTube გვერდზე ლიკვიდი დოგმა თამარის ლაივზე. როდესაც ერთ დროს ერთ მონაზონს მივწერე, თქვენ რას ფიქრობთ მეთქი ამ ვიდეოებზე თქო, მან მეგობრებო ასეთი პასუხი გამცა, თამარ ეს ჩვენ სარწმუნოებას ეწინააღმდეგება და ამაზე ბევრ რამეს ვერ გეტყვიო და დამბლოკა. აი ასეთი ძლიერი მონაზვნები გვყავს ჩვენ. ადამიანებს გაურბიან, მით უმეტეს ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ რომ სინათლე შემოიტანონ. არა მეგობრებო, ვერ პოულობ იმ გვერდს, სადაც YouTube კანალის სკრინშოტი მაქვს, იმიტომ რომ ძალიან დაბლა არის ეთყობა. ძალიან ადვილია მეგობრებო. აი ასე უნდა დაწეროთ, ნახეთ, დაგიწერთ მე თქვენ ლიკვიდი დოგმა თამარის ლაივი. აი ასე მოძებნეთ მეგობრებო YouTube-ი და როდესაც დაინახავთ ფიფკს, ხო? როდესაც დაინახავთ აი ამ სიმბოლოს, ასეთ სიმბოლოს როდესაც დაინახავთ მეგობრებო, ეს არის სწორედ ის, რომელ გვერდზეც მე ვსაუბრობ და რომელ პორტალზეც მე ვსაუბრობ. ანი, ამაზე ვიცი თქვენი YouTube გვერდი გამოწერილი მაქვს, მოვძებნი უბრალოდ მოკლე პასუხი მინდოდა სანამ ვიპოვიდიო. ანი, მე უბრალოდ გეტყვი რომ მოკლე პასუხი ამაზე არ გაიცემა. რამე თუ ამას მოკლე პასუხი არ აქვს. მოკლე პასუხი არის რწმენა. შენ თავში გააძლიერე, ყველა არქონტი გაყარე და მიხვდები რომ ფულის და მატერიის გარეშეც არსებობს თანაც ისეთი ძალიან მაგარი ცხოვრება, რომ შენ ვერ წარმოიდგენ. აი ეს არის მოკლე პასუხი. დანარჩენი პასუხი თუ არ დაკმაყოფილეთ ამ პასუხით, შეგიძლიათ მოძებნოთ და ნახოთ მე რა ვითარებები გავიარე, როდესაც აი სწორედ მაგ კითხვა მაწუხებდა და მიშლიდა ხელს იმიერისკენ გახედვაში, ანუ ჩარჩოდან გასვლაში. ახლა დაგემშვიდობებით შემოსაყვარლებო და გაკოცეთ. კითხვები ხომ არ გაქვთ, მოდი დაგელოდებით კითხვებით. 30 ხო, მართლა მეგობრო, რას დაგემშვიდობებით, უნდა გითხრათ. 31-ში მეგობრებო, ეხლა შაბათს მაჟორელის ლურჯში, სადმელის 9 ნომერში ვაწყობ პრეზენტაციას, ჩემი წიგნის პრეზენტაციას, მესამე წიგნის პრეზენტაციას. ამ წიგნს ქვია თინეიჯერის დღიურებიდან. იქ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს გავაჟღერებ და მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ ამ დღიდან 31 იანვრიდან მე ლაივებში აღარ გამოვალ. ერთადერთი მე ლაივებში გამოვალ, იმიტომ რომ გითხრათ, სად ჩატარდება შემდეგი პრეზენტაცია. ვეცდები რომ აი ამ გზით დაგიკავშირდეთ რამე თუ პირისპირ შეხვედრა მნიშვნელოვანია. გადავიდეთ ქმედებაზე და არა მხოლოდ ციფრულში ვიყოთ გაჭედილები. კარგით, ესეც პორტალში გაჭედვა, მეგობრებო, საიდანაც უნდა გამოვიდეთ. აუცილებლად. ჩემგან ვეღარ მოისმენთ პორტალში, აი ამ ციფრულ პორტალში იმ დარიგებებს, რომელი დარიგებებით სულიწმინდიდან მოდის. რამე თუ ასეთია, მეგობრებო, ახლა უკვე ქმედების ერთი ეტაპი. ხალხო, სადა ვართ, რა ის ჩაცმა, მაკიაჟი და ასეთი სულუნდაბარი ხალხი, სად შეიყარეთ
უნახავმა რა ნახავ, დღეს 99% 100%-ია. ერთმანეთის ჯიბზე მცხოვრებლები. ხო, ეგრეა, სამწუხაროდ ეგ არქონტების ერთ-ერთი ძალიან კარგი ხრიკია, მეგობრო, ძალიან ჭკვიანები არიან არქონტები. იცოდეთ, არქონტები სხვაგან არ არიან, თქვენში არიან. ისევ თქვენ თავიდან გამომდინარე აკეთებთ ამას, ორი სხვა გარე სამყაროდან არანაირი ძალა არ მოგეცემათ. თქვენშია, მეგობრო, ყველანაირი ძალა და გააჩნია რომელ ძალას ემსახურები შენს თავში. ძალიან გაგუჭირდება ხალხს მით უმეტეს ვიცით პატარა შვილები იყოს, მაგრამ გადარჩებიან თუ ერთმანეთს გვერდში დაუდგებიან, გაცვლა გამოცვლის წესით და უფლის შეწევნით. რიმა, გეტყვი, მეც სამი შვილი მყავს, მაგრამ ფულისთვის არ ვმუშაობ. ფულისთვის რომ მუშაობდე, მეგობრებო, მე ვერც წიგს დავწერდი და ვერც სხვა რამეს. და აქამდე როცა გითხარით მე რომ წიგნებს უსასყიდლოდ გავცემდი, მეთქი ხალხმა ვერ გაიგო თქო, ახლა მეგობრებო, მე თანხას დავაწესებ, არა იმიტომ რომ მე თანხისთვის გამოვეცი ეს წიგნი, არამედ იმიტომ რომ გამოვეცი წიგნი, რომელიც ხალხმა უნდა დააფასოს. და ხალხმა რომ დააფასოს, ერთადერთი დაფასების წესი თქვენს სისტემაში არის ის, რომ ფული გადაიხადოს და თუ ფული არ გადაიხადა, მას ვერ დააფასებს. სამწუხაროდ მიწევს მე თქვენს გამო, რომ ამ საკითხს ფასი დავადო და არა იმიტომ, რომ მე ამით ფულის გამდიდრება მინდა და ფულის გამომუშავება მინდა. საკითხავია ის, რისთვის იღებ თანხას, რა მიზნით და რა მოტივაციით. აი ამაშია საქმე, მეგობრებო. და არა ის, რომ ეხლა მე ვამბობ იმას, რომ ფულისთვის არ დამონდეო და ისევ ფულზე ვყიდი, ეს იგივე იქნებოდა, რაც ქურდმა მორალი დაგარიგოს. არა, მეგობრებო, ეგრე არ არის. მე სამწუხაროდ იმ სისტემაში რომ ჩამოვიხედო და თქვენ გაგაგებინოთ თუ რა არის ამ წიგში დაწერილი, თქვენ ამისთვის დაფასება გჭირდებათ, უნდა დააფასოთ. თქვენ აფასებთ იმით, თუ რა ღირს ეს წიგნი. სამწუხაროდ ასია. აი თქვენ ამ კითხვას მე არ დამისვავდით, ეგრე რო არ იყოს, რომ ჩვენ ბავშვები გვყავს და მატერიის გარეშე რა ვქნაო. არა, მეგობრებო, ამ კითხვას აღარ დასვავდით. თქვენ რო იცოდეთ იმის ფასი, თუ რა არის ფულისგან თავის გათავისუფლება. ამიტომ, მეგობრებო, მე გაკოცეთ თქვენ და ვცდილობ, რომ თქვენს ჭრილში ჩამოვიდე, თქვენს პორტალში ჩამოვიდე, ისე ქუდი დავიხურო, როგორც თქვენ გახურავთ და მერე გითხრათ, ეს ქუდი შეგიძლიათ აქ დატოვოთ, წამოავიდეთ ყველანი მაღლა და ეხლა სხვა ქუდები დავიხუროთ თქო. ამიტომ, მეგობრებო, მიწევს მე თქვენს სივრცეში ჩამოჭყიტვა და თქვენნაირად მოქცევა. ჩემ სივრცეში ვინც არის, მეგობრებო, ის თავისთავად გაიგებს ეხლა მე რა ეტაპსაც გავდივარ და რა ნაბიჯებსაც ვდგავ. ასე რომ ვინც სოფლებში ვართ, რა ვქნათო. რასთან დაკავშირებით რომ ვერ ჩამოხვალთ, მე ვთქვი, რომ მომწერეთ, ვისაც სურვილი გააქვთ რა ადგილზე ხარ და ვერ ჩამოდიხარ თბილისში, ვეცდები რომ იმ ადგილზე ჩამოვიდე და იქ ჩავატარო მე თუნდაც ღია ცის ქვეშ პრეზენტაცია. ამას არ უნდა ერთი მაგი დასჭირდება და პატარა სკამები, რომ ყველა თავის ადგილზე დაჯდეს. არანაირი მატერიალური იქ დიდი სასახლეები და დარბაზები და ისინი ამას არ სჭირდება, თუ კი ადამიანს წიგნის მიწდენა უნდა ადამიანისთვის და ხმის მიწდენა, სიტყვის მიწდენა უფრო სწორედ წიგნი რა შუაშია. ახლა მეგობრებო, მე გავთიშავ, მომწერეთ თითოეულმა თქვენგანმა, ვისაც სურვილი გაქვთ და ვერ ჩამოდიხართ თბილისში, ჩემს პრეზენტაციაზე ვერ ესწრებით, მომწერეთ, რომ მე ვერ დავესწარი, იმიტომ რომ ვერ ვახერხებ ჩამოსვლას, აი ამა და ამ ადგილზე ვიმყოფები და სურვილი მაქვს, რომ აქაც მოაწყოთ პრეზენტაცია და შემდეგ სულიწმინდის ძალით მოგოცემა ეს ძალა, რომ ჩამოვიდეთ თქვენთან და გავაკეთოთ ის საკითხი, რა საკითხსაც გვავალებს ზეციდან სულიწმინდა, ხო? საკვებზე მაქვს საუბარი, ფულით არა, შრომით მოყვანილზე თამარ. არა, რიმა, ჩემო საყვარელო. ღმერთო. კაი, გეტყვით. ძალიან ადვილი. რიმა. ძალა ერთობაშია ხო არის ნათქვამი. თუ კი თქვენ ყველა არქონტებს დაამარცხებთ და თითოეული თქვენგანი სამსახურს უბრალოდ დააგდებს და აღარ წავა, სისტემა იძულებული გახდება, რომ თქვენ მოგიაროთ, მეგობრებო, სხვანაირად ის ვერ გადარჩება. თავის თავს ამოხოცავს ის, შენ თუ და შენაერი 10,000 საქართველოში დააგდებს თავის სამსახურს, სისტემა იძულებული გახდება, რომ შენ მოგიაროს. შენ არ ემსახურე ახლა სისტემა, ამსახურე ის შენთვის და არა პირიქით. აი ძალიან ადვილია, უბრალოდ შენ რწმენა არ გაქვს, რომ შენ რო დააგდებს სამსახურს, სხვაც დააგდებს.
და შენ რომ დააგდებ სამსახურს მარტო იქნები. არა, მეგობრო, შენ თუ სამსახურს დააგდებ იმის გამო, რომ ღმერთი იცი შენში. იცით, მეგობრებო, რა მოხდება აქ? სასწაულებრივი ძალები ჩაირთვებიან. ვინცა ვარ, ესა ვარ, დემნა ვარ, ბიძაშვილო. კაი, ამასაც გეტყვით. ჭიაბა, როდესაც ვამბობთ ისა ვარ, ვინცა ვარ, სახელი აღარ უნდა დავაყოლოთ. იმიტომ რომ ისა ვარ, ვინცა ვარ, უკვე არის შიგნი არსში. ანუ სახელზე არ უნდა დავიდეთ. გესმით? სული არ დადის სახელზე, სული არის სული. სული არის ის. ისა ვარ, ვინცა ვარ, აქ უკვე ნათქვამია, რომ ის ვარ. ის ვარ. ასე რომ ჩემო კარგებო, დემნებო, რიმებო, თამარებო, გიორგებო, დავითებო, სოფიებო, ხათოებო და ასე შემდეგ, ისა ვართ, ვინცა ვართ. აწი სისტემამ გვემსახუროს და არა პირიქით, მეგობრებო, ეს არის. ამოყირავებული ვართ, ეხლა ამოვაყირავოთ. ჭიდაობას რა უნდა, ფეხის წამოკრა უნდა, ხო და ზურგზე დავაწვინოთ, ახლა ზურგზე რო ვიწექით ამდენხანს, ჩვენ წამოვაგოროთ და ზურგზე დავაწვინოთ. ის სისტემა, რომელმაც ზურგზე გვამყოფა ამდენხანს. ეს არის მხოლოდ თქვენშია ძალა, ჩემში არაფერი არ არის, მეგობრებო, თუ კი მე ვერ გავითვალისწინებ იმას და ვერ გავიაზრებ იმას, რომ ჩემში ყოფი ძალა არის ყველა. შენ ვარ, ის ვარ, მე ვარ. წავედი.